Ucroici gamzaurebaze sakartvelos mtavrobis uaris miuchedavat Salome Zurabishvili dres germanel kolegas shekhta prezidentba dreidan daitsqo eurokavshiris tsevrobis kandidatis kveqnis statusis minichebis mkhardasaqerat chekhvedrebi evropel liderebtan. Salome Zurabishvili Franz Walter Steinmeier's Berlinshi shekhta. Germanis prezidentan pirispir chekhvedris foto Salome Zurabishvilis Facebook gverdze aitvirta. Prezidentis administratsiis informatsiit Zurabishvilis rogorc germaniashi ise kidev 9 sakhelmtsiposhi vizitebis gakhortselebaze mtavroba muari utkhra. Fakti daadastura mtavrobis administratsiamats. Cartulii ați nebis liderii bizganți xade bituari. Smizeți boloperioții salome zura bishulis mirga câte boli ganți xade bbiaron. Bisat smartul gunchi anti sahem tipu ebriva da paseben. Opoziția președintei scădat scotile bas mie salme ba. Nodar ceațu aguirte ba pirda pire terșii detalii bit. Nodar bismet. Bine cuvântul Sakartvelos președinte, ba Salome Zurabishvilis, sulțot ahnistim, fotostan erta, da sebe video masala sat virta, sadacis Germaniis președinte, hvab pirispir hvdeba. Ahnistuli viziti, șeileba itkvas, rom taurobis mir neba dartuli araris. Constituciis mihedvit, ki Sakartvelos președinte, sagareo politikas, soredim taurobastan șetah pebit ahorțielem, saubaria. Im politica zero măsat sa cartolos un tauro bagansa scos. Cucin premieris administrația am kim capiot ganat schada rom Salome Zurabishvilis dagegmili. Hvela vizitim tauro bismiru gulebel opilia da șe seba misat sa cartolos prezidenti Salome Zurabishvili vercert cu ecana și verga im zaureboda tunca Zurabishvili rogor Zurabishvilma rogor ceas administrații smier mirebuli es gadat scotile barga iziera da dres misi turne europis de dacala kepșiu cu germanit daitsho. La ce heba ședegi? Rășe de ghișeile, ba măcuie să aghnișnu, gădat scotile, ba strămelit să cartolos președint, ba miigom taurobiz nebartuș gărește, tu ghișeile, ba amas nebartuai tădos, da itcos europiz de dacala kepsi turne. Ertisit cu trom tcuat vera peri. Rogor cartulot ne bașe, ați scade bine. Acum teoriul șansi asetia. Cartul mă osne bam, sa constituție, sa sa marcos unda mi martos, radgan cartul osne bașe, dar ți mune bule bea riandrom. Sa cartulos prezident, ba constituția dar vede, sa constituție, sa sa marcos. Ert mișto l-om dat mi ingreb, zgadați cu tine bas, amișe sa hem, amișe mdechi, auzi răblat unda da itcos, sa cartulos parlament, ma prezident is impeachment is sacet, hei tumța impeachment is tu is cartul osne bas, asih macir deba, am deni mandatiki, matara apt. Pirul rixi mă mi-a dat fara, dres, sakartul, sertaderti, șansi, rad, șeveru, candidatul, statusi, miroș, în măcar, adam, esaris, ro, miuhedavat, cartul, eu sunt bismir, moțobili, sabotajisa, eurocașurva, miros, politicuri, gadet, toate leba, deci, mă scoac, anas, șeus, rulebeli, helisuple, bismir, șeus, rulebeli, baldebule, bismir, obi, mi-a nicios candidatul, statusi. Amitam, tradiar, prezident, este, ne bismir, sva. Sahamtipo წარმოადგენლის მხრიდან დღეს ლობირებას ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ჩვენთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების თვალსაზრისით. Ამიტომ პირველი მიმეჩნია, რომ ყველანაირი მცდელობა საქართველოს პრეზიდენტს ხელი შეეშალოს აღნიშნული ვიზიტების განხორციელებაში არის სწორედ ანტიკონსტიტუციური ქმედება, იმიტომ რომ ჩვენი კონსტიტუცია ნაცვლად ამბობს, რომ ეს ქვეყანა უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. მისი დაბლოკვა ნიშნავს ფაქტობრივად საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ხელისუფლების ნეგატიურ დამოკიდებულებას. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანა არ ასრულებს რეკომენდაციებს, თუ შეიძლება სიტყვას ავანსად და იმედით ალბათ, რომ მომავალ არჩევნებში ეს ხელშეწყობა შეიძლება საქართველოსთვის სტატუსი იქნას მიცემული და Salome Zurabishvilis nabiji pirikit aghmuli qopiliqo dadebitat da chven vkhedavt rom kartuli osneba qvelanairad ushlisqels am protses. Is rom sakartvelos prezidenti morig sharshi gaekhvia ekhla zustad amas mianishnebs rom man sheiqala gvaramia romelits ibrzvis imistvis ro qvelana var miigos kandidati statusi. De ce sakartvelos mtavrobas vistvis unda daejerebia? Sakartvelos prezidenti, romelmaც შეიძლება გვარამია და romelიც იბრძვის კანდიდატის სტატუსი ქვეყანამ არ მიიღოს, თუ საქართველოს პრეზიდენტის თხოვნისთვის, რომელიც ამბობს, რომ არა ევროკავშირის წევრ ქვეყნებში მიდის, იმიტომ რომ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსისთვის ისაუბროს. Ხო არადამაჯერებელია, შესაბამისად, სანდოობის ხარისხი სამწუხაროდ საქართველოს პრეზიდენტთან არის უკვე პრაქტიკულად განულებული. Რატო არ იწყებს კონსულტაციას წინასთან მთავრობასთან, რომ მოდით მე აი რაღაცა ამადა მიმართულებით შემიძლია რაღაცა წვლილი შეტანა და თავრობის პოლიტიკაში გაითვალისწინეთ ჩემი ეს წვლილი. ის ამას არ აკეთებს.
ის დამოუკიდებლივ იღებს გადაწყვეტილებას, რისი უფლებაც მას კონსტიტუციით არ აქვს. Там თავრობას ეუნება, შენ ან დამეთანხმები ამაზე, ან თუ არ დამეთანხმები, ბატონო, არ ვიცით, იცით რა არის, ნახეთ რა მიზანი აქვს, ნახეთ რა მიზანი აქვს ამას ყველაფერს. ჩვენ უკვე დიდი ხანია ხედავთ, რომ ხალბატონი პრეზიდენტის განცხადებები ემთხვევა ერთ-ერთი გარკვეული ოპოზიციის, ასე ვთქვათ, განცხადებებს, რომ თავრობა არ იმსახურებს, ხალხი იმსახურებს. მას ეს ხშირად პირდაპირ უთქვია და გარკვეული ესეთი მოწოდებებით გამოსულა. აქედან გამომდინარე, მას სულ არ აქვს ის ინტერესი, რომ თავრობის პოლიტიკის, ასე ვთქვათ, გატარებაში იყოს თანამოზიარე. მას აქვს იმის ამბიცია, რომ დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკა აწარმოს, მიმეორებ რისი უფლებას, მას კანონით არ აქვს. ერთი ის თეორიული რეაგირების მექანიზმი არის მოგეხსენებათ იმპიჩმენტი და რა თქმა უნდა ჩვენ რომ წავიდეთ საკონსტიტუციო სასამართლოში, სასამართლო ძალიან მარტივად დაადგენს იმას, რომ აქ ირღვევა საქართველოს კონსტიტუცია, პირდაპირ ტექსტობრივი ინტერპრეტაციის საფუძველზე ძალიან მარტივად ადგენდებოდა ეს, თუმცა თქვენ იცით, რომ იმპიჩმენტ შეიძლება 100 ხმა და რა თქმა უნდა სალომე ზურაბიშვილს აქვს კოლექტური ნაცმოძრაობის იმედი. ამ გარანტიის გარეშე ის, რა თქმა უნდა, კონსტიტუციას უხეშად არ დაარღვევდა. ის რომ საქართველოს პრეზიდენტს ქართული ოცნება აღარ ენდობა, ამაში უკვე ახალი არაფერია. ამას ხიათ ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სანდოობის საკითხი საქართველოს პრეზიდენტის მიმართ ნოლის ტოლია. განსაკუთრებით ეს სანდოობა ეჭქვეშ დააყენა სალომე ზურაბიშვილის გამოსვლამ ჯერ 26 მაისის აღლუმზე, მანამდე კი საქართველოს პარლამენტში პრეზიდენტის ყოველწლიური ანგარიშის დროს. ქართულ ოცნებაში დღეს იმასაც ამბობდნენ, რომ იმ განცხადებების ავტორმა პრეზიდენტმა, რომელი განცხადებებიც მან სწორედ ამ ორგანიზებაზე გააკეთა, ბუნებრივია ახლა შეუძლებელია რაიმე სახის დახმარება გაუწიოს, ასე ვთქვათ, ქვეყნის საგარეო კურსს. სწორედ ამის გამო ვარაუდობენ ისინი, რომ საქართველოს მთავრობამ სალომე ზურაბიშვილს არ მისცა ვიზიტების განხორციელების უფლება. თუმცა ვინ გეგმავს სალომე ზურაბიშვილის ვიზიტებს ახლა, ეს უცნობია. გუშინ მედიისთვის საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის ანონსი გახდა ცნობილი, რომ სალომე ზურაბიშვილი ვიზიტებს იწყებდა იმის მიუხედავად, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან მას მსგავსი პასუხი ჰქონდა და იგი სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაციამ ჯერ კიდევ აგვისტოს დასაწყისში მიიღო. საგარეო საქმეთა სამინისტროში კი აცხადებენ, რომ საელჩო მაგალითად ამ შემთხვევაში გერმანიაში სალომე ზურაბიშვილის ვიზიტის ორგანიზებაში ჩართული არ არის. მადლობა, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო.